მისიახლეები ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. Რომი ახალი ინიციატივით გამოდის ქრონიკის ევროპის ბიუროм გაარკვია აიკრძალება თუ არა ევროპაში ცოცხალი ქანდაკებები. იტალიის მთავრობაში ფიქრობენ რომ ტურისტების გასართობ პერსონაჟებს ხელოვნებასთან კავშირი არ აქვს. არსებობს იმის ეჭვიც რომ ცოცხალი ქანდაკებები კონკრეტული ადგილისთვის ფულს გაურკვეულ დაჯგუფებებს უხდიან. Sophiko Zurabiani გიამბობ დაწესდება თუ არა შეზღუდვები ცოცხალი ქანდაკებებისთვის. Ასეთ სცენას ევროპის თითქმის ყველა დედაქალაქში შეხვდებით და იგი ტურისტებისთვის პოპულარული გასართობია. Ცოცხალი ქანდაკებები, რომლებიც უძრავად დგანან და გამვლელებს მოულოდნელად აშინებენ, რაც მათთან ფოტოს გადაღებით და საგანგებო ყუთში ევროს ჩაგდებით სრულდება. Მაგრამ მალე შეიძლება ცოცხალი ქანდაკებები ევროპის ქალაქების ცენტრალური მოედნებიდან გაქრნენ. Მათი აკრძალვის ინიციატივა რომიდან მოდის. იტალიის დედაქალაქის საბჭოზე საკანონმდებლო ინიციატივა კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე ფედერიკო მოლიკონემ გაიტანა, რომელიც რომის მოედნებსა და ქუჩებში ამ სახის გართობას კრძალავს. ის ამტკიცებს, რომ ცოცხალ ქანდაკებებს არაფერი აქვს საერთო ხელოვნებასთან და იგი უფრო მათხოვრობას გავს. მე სამახსოვრო ფოტო დამრჩება, მას კი დღის გასამჯელო. Ფიქრობ, რომ ყველა კმაყოფილია. Ფიქრობ, ეს გაქვავებული კაცი ქალაქს უხდება. Თავს ვინსენტ ვან გოგს უწოდებს. ბრიუსელის ცენტრალური მოედნის ამ ქუჩაზე უკვე 10 წელია დგას, ერთსა და იმავე კოსტიუმში გამოწყობილი. ოფიციალური სამუშაო საათებით, შუა დღის 12-დან საღამოს 9 საათამდე. Ამბობს, რომ თვითონ ფულს აგდგომისთვის არავის უხდის, თუმცა სხვა გაქვავებულ ადამიანებთან შედარებით, მასთან ფოტოს გადაღების ფასი არა 1, არამედ 2 ევრო ღირს. აგაუნძრეულად გომართულია იგივე გამძლეობას ითხოვს, რასაც საპატიო დარაჯისგან. 10 წელია ეს ჩემი შემოსავლის ერთადერთი წყაროა. პირადად მე ფულს არავის მუხტი, რადგან პროფესიონალი ვარ. აქამდე ამბობდნენ, რომ სხვადასხვა გმირების ნიღბების უკან იმალებიან პანტომიმის სტუდენტები, მაგრამ მთელი მაფიის გაშიფრვამ, რომელიც რომის ცნობილი გლადიატორების უკან დგანან და ტურისტებს ერთ-ერთ სურათის გადაღებას თავაზობენ, გააჩინა ეჭვი, რომ მიმები ფულს ორგანიზებულ მაფიას უხდიან, ამა თუ იმ შემოსავლიან ადგილზე დგომისთვის. Თუ მოლიკონეს წინადადებას მიიღებენ, მაშინ გარკვეული შეზღუდვა შეიძლება ქუჩის მუსიკოსებსაც შეეხოს, რომლებიც 10 საათის შემდეგ უკრავენ ქუჩებში. ჯერჯერობით უცნობია, გავრცელდება თუ არა იტალიური დებატები ევროპის სხვა ქვეყნებზე. ერთი რამ ცხადია, ევროზონის კრიზისთან ერთად ევროპული ქალაქების მართველებმა ყველა ცენტის გაკონტროლება დაიწყეს. Sophiko Zurabiani, Davit Gelenidze, ევროპის ბიურო, ბრიუსელი.